Ամոնդելի գադացեմի սպիրոլի նացելի ստումարի գախլավ, ծախոխո պարտի իստամջդոմար է Մամուկա գիյուրգածեր, ոմելթանաց կեղանաշիմ իմ դինարը պոլիտիկ ուր պրոսեսև զվիսա ուբրեպտ գամարջովատ վատոմ Մամուկա։ Նատոս գեներալուրիմ դիյունի Սիեն Ստոլտենբերգի սակարթվելոշի վիզդիտրում դավիցխոտ։ Իս շեխուտա պրեմիեր մինիստրս, պրեզիդենց դամ թավրովիս պարլամենտիս թամջդեմարես, ասեվ դայստրո նատո սակարթվելոս սամխեդրոս ծավուլեպաս։ Հոգոր շիա պասևդիտ Ստոլտենբերգիս վիզիտ սակարթվելոշի։ Ուդիտեսի միշնալովիս արիս նեպիսմիերի նատոս գեներալ ինտիվնի չամուսուլա սակարթվելոշի, ես արի գանացխադի եկիտքեն, դա իմիսարում, թերմամսոպլիոմ, թերմամդամգվարեմած դա ինախոսրում ձալյան դինամի ուրի պրոցեսեպի միդիս, ես երտինսպրիվ, դա մեորես խորիվ կիտա վերտխել գասագեպատ գիտխրա ման թու ռա կրիտերիում էպս է ունդա գավիտ է սակարտվելո, ռոմ ծիվիլիզեպուլի սամխարոս նացիլի իղոս, պակտոբրիվատ գիտխրա, իսրա չու են իսրա ձանկարգատ վիցիտ, նատո ես արիս պոլիտիկ ուրի դա մեր է սամխետրո բրոքի, դա նատոմ խոլոտ դամ խոլոտը իմ կվեքնեպս գանի խիլաս, տավիս պարտմիորը դա միտում էտ է ծեղրած, սադաց ճանսաղի, գարանտ իրեպուլի, դեմոկրատի ուլի պրոցեսեպի միտիս, անու ինստիտութը բից արմարդավս, ծխորեբաս դարա կոնկրետ Սամոքալակո սիրծես դա առա կոնգրետուլի պիրովնեպեպի, դա այս ինստուտեպիս դա կանոնեպիս ստաբիլուրովա գանապիրովեպս մտգրադ ծխորեպաս դա ասետ մտգրադ Սամոքալակո սիրծես մատարեպելի սախնցիպով ծերտիլի դա չվերցունը գամովիտանով դասկունա, ռոմ ունտավրեսի արիս, իսրոմ սախենցիպով իխոս ինստիտութեպս է տապուզնեպուլի, առա երդի կոնգրետուլի պիրոնեպիս խաշիած է, ռոմ սախենցիպով ինստիտութեպի, պարլամենտի, պրեզիդենտի, թավրովա, ես իխոս դամո ուգիտեպելի, խալխիս նեպիս գամոմխատվելի, նեպիս գամոմխատվելի, ռոմ սամոքալակը սիրծ ես ունդա իխոս դամո ուգիտեպելի, շիտա դուղիլիս մատարեպելի, կարտվելի երիզա սակարտոլոս մոսախլովիս ինտերեսևիս գամոմխատվելի, դա արջև նեպիս ունդացխլեպոտես, անոնեպից ունացկլեպոտ է շեն շորի սուրդի երթովա, դա առա վինվիս մոյերևով դա վիսվիս դա ամցիրեպս։ Այս կիտա վերտխել գասակեպած գիտխրատա, թուք մինդարով չվեն, դա ես խովելիվ է, սակարտվելոս ստրատեգիվուլ իստորուլ ինտերեսեպիս դակմախոպիլեպա իմ պերսոնալուրի, պերսոնի պիցիրեպուլի թո, սպեցիպիկուրի, սակարտոլո սախընցիպո, ինտերեսեպիս դակմախոպիլեպա, ռոմելից ռոգոշ դատոս, նատոս սերուս դա միս արդներս շեգվիզլիարով մատտան շետախվեպիտ տավիցուան։ Այս ակարդվոլոշի արջոնը բի դեմոկրատի ուլատունդը չատարդես Ստոլտենբերգ մատքվա, ռոմլիս գարեշեց նատոս կարեբի առավիստույս զուգդիդի, խուլոս ռայոնի է, ասը շեմ դեկմոգլետիրթի եկուսի շույդի ոլքիա, սատաց չատարդեպվ այս արջևնը բիրով, որ պիքրով, թա ամետ ապզ է շեծ լեպս, մարդլած դամաջարեպելի գամարջովիսմը պովեպասոցնեպա, այ առամետ իմ մեկանիզմեպիս պլոբազիա սավուբարի ռոմլիթաց խմեպի դայից էրեպա արջևնեպիս դրոս։ Այի նատոս գեներալուրիմ դիյունիս գանցխադեպիս մեոր է դղես, տու իմավ է դղես։ Հոտեսաց ասետի տիպիս գանցխադեպաս ուբետուրեպա սորետ իմաշիա, թկենց մեծ ույսիտ, խելիսուպլեպա թու մոյնդոմեպս, դա թու միսի կանդիդատիս գաղանա չիրդեպա դա համես խոա արջիրդեպա, խվելգան գայիքմանս տավիս կանդիդած։ Այս արի պրոբլեմա, մեոր է պրոբլեմա ռոմելից արիս, արիս իսրով խելիսուպլեպաս, խավս, թ
თავისი ასე ვთქვათ სასათბურე პირობებში გამოყვანილი თუ შენარჩუნებული ოპოზიცია, რომლის ფონზე მუდმივად ის იქნება წარმატებული. ესეც იცის ნატო, რომ ოპოზიციას დღეს ამ შემთხვევაში მე ნაცმოძრაობის ნარჩენები ვიყავ შეხედულობაში, ბუნებრივი საფუძველი კი არა აქვს საზოგადოების ცხოვრებაში მონაწილეობის მიღებისა, არამედ ოცნება და დღევანდელი ხელისუფლება უქმნის სასათბურე პირობებს იმისათვის, რომ მან იმუშაოს ოპოზიციის ასე ვთქვათ სახელით და მანტიით და ამით კომფორტული გარემო შეუქმნას ხელისუფლებას. აი ესეც არის სწორედ ის თემა, რომელიც გვაცილებს ჩვენ ნატოს, იმიტომ რომ ჯანსაღი კონკურენციული პირობები, ანუ ყველასთვის პირობები არ არის დაცული, არ არის უზრუნველყოფილი ის სივრცე, სადაც კონკურენტულ ჯანსაღ კონკურენტულ გარემოში ექნება ყველა სუბიექტს თავის წარმოჩენის შესაძლებლობა და აქედან გამომდინარე სწორედ ეს ის მექანიზმებია, რომელიც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გვაცილებს ჩვენ ნატოს და აქედან გამომდინარე ოცნებას და ნაცმოძრაობას თავისი ნარჩენებით ეს ის ძალებია, რომელიც აბრკოლებს ჩვენს ნატოსთან ურთიერთობას. ეს სასახად უნდა ითქვას და აქედან გამომდინარე უნდა იცოდეს მოსახლეობამ, რომ უპირველეს ყოვლისა რაც ახლა თქვენ ბრძანეთ, რაც გენერალურ მდივნობას ბრძანა, რასაც მე ვამბობ, ეს უპირველეს ყოვლისა საქართველოს ჭირდება, არ ჭირდება ჯანსაღი არჩევნები ნატოს და სტოლტენბერგის არაფერში პირადად მას, არ ჭირდება ინსტიტუტები მათ არაფერში, ჩვენ ჭირდება ეს დღეს უპირველეს ყოვლისა და ამიტომ ჩვენ ნატოს კი არ უნდა დავამადლოთ, რომ აი ჩვენ ამას გავაკეთებთ, არამედ ჩვენთვის არის საჭირო კეთილინებოდ ეს გავაკეთოთ, შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც ქართულ სახელმწიფოს განვითარების შესაძლებლობა იქნება და ბუნებრივია მე როგორც ტოლი ტოლსთან, ამ შემთხვევაში უფლებების ტოლებას ვსაუბრობ, ჩვენ შეგვეძლება რომ ნატოსთან ვისაუბროთ ჩვენ სპეციფიკური ინტერესების დაკმაყოფილებას. ბატონო მამუკა, თქვენ ბრძანებთ რომ ოცნებამ შეუქმნა სასათბურე პირობები ოპოზიციას, ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას. სულ არის ბოლო პერიოდში საუბარი მესამე ძალაზე, რომელიც უნდა მოვიდეს და აგერ ბოკერი ამთქვა რომ მე ვარ მესამე ძალა ამას წინათ. ანუ 25 წლის განმავლობაში, საუკუნის მეოთხე წლის განმავლობაში ერთი და იგივე პოლიტიკური ფიგურები ჩანან საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში. როგორ ფიქრობთ, ვინ არის რეალურად ეს მესამე ძალა, ვინ უნდა გამოჩდეს? სამწუხაროა ის, რომ პირველი და მეორე ძალა არ არსებობს და მესამე როგორ გამოჩდება? თავის თავში თვითკმარი და თვითმართვადი არც პირველი ძალაა და არც მეორე ძალაა. ეს არის ხელისუფლების პროდუქტები. ეს არის ხელისუფლების ბერკეტების წვდომა, ვისაც გააჩნიათ ის ადამიანები. არც ნაცმოძრაობა, არც ოცნება არ შექმნილა როგორც რაღაც გარკვეულ ღირებულებათა სისტემაზე დაფუძნებული ძალა. არ შექმნილა როგორც აი ჯანსაღი სამოქალაქო ცხოვრების პროდუქტი. არ შექმნილა როგორც თანამოაზრეთა ერთობა. ერთი არის მოქალაქეთა კავშირის მიერ შექმნილი სუბიექტი, მისი განაყოფი და ედუარდ ჩევარდნაძის მიმართულებაზე მყოფი, მეორეა ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი, არც ეს და არც მეორეს არ უკითხია თავის დროზე, როცა შედიოდა ეს წევრები, რომლებიც დღეს არიან იმ პარტიაში, რომ რა ღირებულებები გაგაჩნიათო, ყველა იმიტომ მივიდა, რომ ერთი ბიძინა ივანიშვილის რესურსებზე წვომა უნდა და მეორე იმიტომ მივიდა, რომ ჩევარდნაძის რესურსებზე წვომა უნდა და ეს ადამიანი დღეს ასე ერთმანეთში შეთანხმებულად, ეს შეთანხმებულობა არ გულისხმობს იმას, რომ პერსონალური შეთანხმებებზია საუბარი, აქ ინტერესთა შეთანხმებებზია საუბარი, ამასთან დაკავშირებით მარქსის ლენინისა ერთ-ერთი ფუძემდებლური შრომა აქ ლენინის დაპირისპირებულთა ერთიანობის შესახებ, აი სწორედ მარქსისტული ამ დაპირისპირებულთა ერთიანობის ამ თეორიით ეს ადამიანები ერთმანეთთან თანამშრომლობენ, ერთმანეთს უპირისპირდებიან და მაქსიმალურად ზღუდავენ ჯანს სასაღი ძალის ამოწევის საშუალებას. მესამე ძალად მოიაზრებენ იმათ, ვინც ამა თამაში წაყვება. ამიტომ ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ პრინციპულად განსხვავებული ძალის შექმნაზე. თვითკმარი, თვითმართვადი, ღირებულებათა სისტემაზე დაფუძნებული, გარკვეულ პირთა მიერ ნებაყოფლობით, ერთიანი თანამოაზროვნებით შექმნილ გაერთიანებაზე, იმაზე, რომელიც დუღილის შედეგად ჩამოყალიბდება, რომელიც შიდა კონკურენციის შედეგად შობს ახალ ლიდერებს, ახალ ლიდერებს მსხვლებოდა დაგულისხმობ ახალ სახეებს, თვისობრივ ახალ
ახალ ლიდერებს გულისხმობ. Და სწორედ ის იქნება ძალა, რომელიც ქვეყანას პრობლემების მოგვარებისკენ წაიყვანს. Ამ გზაზე სიარული, მესამე, მეოთხე და მეათე, ასე თქვა, ძალის ზებნა, რომელიც იქნება ან ანტურაჟი, ან დანამატი ოცნება ნაცების, ნაცკოცური, ასე თქვა, დღევანდელი ხელისუფლებისთვის, ეს შედეგს არ მოიტანს. აი, ილია ჭავჭავაძეს აქვს ბოლშევიკ სოციალ-დემოკრატებზე წაჯექ უკუჯექობანი. Bolshevik Jordaniazia ძირითადად, მაგრამ მეშევიკ ბოლშევიკების ეს წაჯექ უკუჯექობანი დღეს გადავიდა ნაცკოცურ წაჯექ უკუჯექობანზე და ფაქტობრივად შექმნეს ისეთი გარემო ილუზია, თითქოს ისინი მათ შორის გარშემო, მათ გარშემო წყება, მათ შორის წყება საქართველოს ბედი. არა ბატონებო, ჩვენ უნდა შევქნათ თვითკმარი, თვითმართვადი ძალა, ჯანსაღი პოლიტიკური გაერთიანება, სამოქალაქო სივრცე, რომელიც იქნება ღირებულებებზე დაფუძნებული, კაფიო მესიჯებით, კაფიო პოზიციებით და შესაბამისად ეს კი არ იქნება ბიზნეს საქმე, შევანაძის საქმე, მიშას საქმე თუ ვინმე საქმე. ეს იქნება ყველა საერთო საქმე და ლიდერის გამოვლინდება ამ შიგნით შიდა კონკურენციის გზით. აი, ეს მიგვაჩნია სწორ გზად და ეს არის კაც გზა, რომელიც კაცობრიობამ გაიარა. ეს არის ის გზა, რომელიც წარმატებისკენ მიგვიყვანს და ჩვენი ამოცანა სწორედ ეს არის, რომ იქნებ როგორმე დღეს მოვახერხო და აი ესეთ გაერთიანება შევქნათ. ბევრი არის ინდივიდები, რომელიც მზად საქართველოსთვის, ამ ღმერთმა უქნას, რომ საქართველოში ინდივიდები ან ჯგუფები არ არსებობდეს, საჭიროა ამ ჯგუფებს შორის ძალიან ჯანსაღი დიალოგის წარმართვა და უახლოეს მომავალში მივიღოთ ის ძალა, რომელიც კარდინალურად შეცვლის სიტუაციას. მაგრამ ამ სტოლტენბერგმა თქვა, რომ ხელისუფლებამ და ოპოზიციამ ერთად უნდა იმუშაონ ამ დასაძლევად. რა თქმა უნდა, სტოლტენბერგი გეუბნება ის, რაც კლასიკაა. ის იღებს იმ მოცემულობას. თუმცა დააყოლა, რომ ეუთო არის ამაზე პასუხისგებელი, უბრალოდ თავად ითვალისწინებენ ეუთოს. რა თქმა უნდა, ის იღებს იმ მოცემულობას, რომელიც მოცემულობაში დღეს საქართველოს იმყოფება, დასავლეთი თანამშრომლობს არსებულთან, ან არც ნატო, არც ეუთო, არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, მაღალი ზონის ორგანიზაცია, აქ არ დაიწყებს პარტიის კეთებას. ის ქართველი ხალხის შემცდარ, მოტყუებულ, მასწუნებულ, თუ რამას მნიშვნელობა არ აქვს, ნებას ითვალისწინებს თანამშრომლობს არსებულთან. ის დღეს არსებულად მიიჩნევს, რაც დე-ფაქტო არის. ამას ჩვენ ვერ უარყოფთ, პირველი, მეორე ძალა, ასე ვთქვათ. დღეს ეს არის, უბრალოდ ჩვენთვის არის ასეთი განწყობა მიუღებელი და შესაბამისად ეს რომ ამას რომ რასაც ახლა ჩვენ ვამბობთ რომ ხდება ნატო, იმიტომაც არის მისი ღიაკარი, მაგრამ არ გიშვებს. ანუ გეუბნება რომ მე მზათა ვარ მიგიღო, მაგრამ შენს მაო ეს ხელისუფლება ოპოზიცია, რომელიც არა ხარ ჯანსაღი პროცესებიდან გამოსული, აქ ვერ შემოხვალ, აქ შემოვა ჯანსაღი პროცესების მატარებელი, მაგრამ სანამ ის გამოჩდება ის ჯანსაღი პროცესების მატარებელი თვითკმარი და თვითმართვადი ძალა, მანამდე ბუნებრივია ის აგრძელებს თანამშრომლობას დღეს არსებულ დე-ფაქტოსთანაც. ის არამარტო საქართველოსთან, არამედ საქართველოზე უარავს მდგომარეობაში მყოფ ქვეყნებთანაც აგრძელებს ურთიერთობას. ეს ჩვენ გვჭირდება სწრაფად ამის გაკეთება. ნატოს არეჩქარება არსად, ნატო მოვიდა ფოთამდე. აი ახლა უკვე გადმოვა ნელ-ნელა აქეთ, შენ უნდა დახვდე მას როგორც პარტნიორი. ჩვენ გვეჩქარება ეს. აქედან გამომდინარე სწორედ ჩვენი პასუხისგებლობა, რადგანაც ეს ყველაფერი ვიცით, ჩვენი პასუხისგებლობაა დროზე დახვდეთ აქ როგორც ამ ქვეყნის მეპატრონეთ ის ხალხი, რომელიც ქვეყანაზე ზრუნავს, რომ გათვალისწინებული იქნა საქართველოს ინტერესები ნატოს აღმოსავლეთით გაფართოებასთან დაკავშირებით. მაგრამ წამახალისებელი გზავნილიც ჰქონდა სტოლტენბერგს და წერილიც გამოაგზავნა თავდაცვის სამინისტროში, თავად ნატომ, რომ ხარჯები, თავდაცვის ხარჯები ქვეყანაში 2%-ით გაიზრდება. თუ გახსოვთ, ტრამპმა მოუწოდა ნატოს წევრ ქვეყნებს, რომ გაზარდონ 2%-ით ნატოში კონტრიბუციის ხარჯები, მაგრამ საქართველოც აკეთებს ამას. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თავდაცვის სამინისტრო ერთ-ერთი დახურული ორგანიზაცია და ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ხარჯები არის თავდაცვის ხარჯებისთვის განკუთვნილი, როგორ ფიქრობთ, ეს 2% ხო ისევ თქვენი და ჩემი ჯიბიდან ამოღებული თანხა არის, ხო, გადასახდის გადამთელების თანხა არის. ანუ რაზე არის აქ საუბარი? ანუ ჩვენ წინსწრებათ ვეხმარები და ზუსტად ისეთივე თამასაა ეს 2%-იანი, რაც ნატოში ინტეგრაციისთვის არის განკუთვნილი? არა. ამ შემთხვევაში
Trumpis idea იყო გამოიხატებოდა რაში. Მოდი ყველამ თანაბრად დავდოთ ფული ჩვენი შესაძლებლობების პროპორციულად, რათა ჩვენ ვიყოთ თანასწორი პარტნიორები. Თუ კი მე უნდა დაგიცვა თქვენ და მე ვდებ ძირითად ფულს, მაშინ კეთილი ინებეთ და მხოლოდ ჩემი ინტერესების დაცვაში მიიღეთ მონაწილეობა. Მაგრამ თუ თქვენ გინდათ, რომ თქვენი ინტერესებიც იყოს გათვალისწინებული, კეთილი ინებეთ და საერთო საქმეში ჩადეთ ფული. Ეს ერთი. Მეორე, ეს ფული არ იდება ნატოში. Ეს ფული იდება თვითოული ამ ქვეყნის თავდაცვის გაძლიერებაში. Იგივე გერმანიას როცა თხოვს, საფრანგეთს თხოვს, საქართველოს ამ შემთხვევაში არ თხოვს, მაგრამ ჩვენ ჩვენინებით, ჩვენ სწორედ ეს უნდა გამოვიყენოთ ჩვენთვის. ეს არ ეხება იმას, რომ ეს ფული გადავრიცხოთ ჩვენ ნატოს საერთო ფონდში და ისინი დახარჯავენ. Არა, გეუბნება შენი განვითარებისათვის. Შენ გინდა ეს ფული დახარჯე იარაღის შესყიდვაში, გინდა დახარჯე განათლებაში, გინდა დახარჯე წვრთნებში, გინდა რაშიც გინდა იმაში დახარჯე, ოღონს ეს 2% მოახმარე თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას. აქ უბრალოდ აღარ ლაპარაკობ ამას, იმიტომ რომ ქვეტექსტად იგულისხმება, რომ შენი ქვეყნის წერი ხო არა ხარ, რაში გჭირდება, იმაში უნდა დახარჯო, თუ გჭირდება იარაღი უნდა იყიდო იარაღი, თუ გჭირდება განათლება უნდა შეიძინო განათლება. ის ამას აღარ გაკადრებს, რა ქვია, რომ შენ შეიძლება ეს ფული გაწერო და შეჭამო. Ამას არ გაკადრებს უბრალოდ. ჩვენთან გადაწყვეტილება ის, რომ ჩვენც უნდა მივეჩვიოთ, ჩვენ 2%-ზე მეტი უნდა, ტერიტორიები ოკუპირებული ქვეყანა ვართ, თავდაცვის გასაძლიერებლად ჩვენ მეტიც უნდა დავხარჯოთ. უბრალოდ პრობლემა სხვა რამეში დგება. ხარჯავს კი თავდაცვის სამინისტრო ამას თავდაცვის გასაძლიერებლად ხარჯავს, თუ საკუთარი კეთილდღეობის უზრუნველ საქმეს. Ანუ ჩვენ არ ვიცით რეალურად რამდენია რა. აი სწორედ ეს, იმიტომ რომ სამოქალაქო კონტროლი არის სუსტი და საერთოდ არ არსებობს შეიარაღებულ ძალებზე. ეს იმიტომ რომ მონოპოლიზებული სისტემა არის პოლიტიკური, როდესაც ოცნება ნაცები აქ პოლიტიკურ ინტრიგებში არიან ჩართულები და ჩვენ არ ვიცით ზუსტად და არ აგვაქვს ბერკეტი ზემოქმედება რომ მოვახდინოთ. ეს იმიტომ ხდება, რომ ის პირველ ნაწილში დემოკრატიული სამოქალაქო სივრცის უზრუნველყოფა ჩვენთან არის დარღვეული და მონოპოლიზებულია სამოქალაქო სივრცე 5, 6, 7, მაქსიმუმ 10 არასამთავრობო ორგანიზაციით და იმათი აზრი არის სამოქალაქო აზრი. Და ეს არის საზოგადოების უმცირესობა. ჩვენ საზოგადოების უმრავლესობა ამ პროცესებიდან გარიყული ვართ. Და ეს ვისი ბრალია? ჩვენი ბრალია, იმიტომ რომ ჩვენ ნებაყოფლობით გავედით, გვერდით, ვიღაცას სხვას ვენდეთ, სხვას სხვისი იმედით ჩვენ წამოვწექით სახლში. არა ბატონებო, ჩვენ უნდა დავიბრუნოთ სამოქალაქო სივრცე, მოვიდეთ ის 7, 10, 15 არასამთავრობო, რომელსაც მონოპოლიზებული აქვს ეს სივრცე, კეთილი ინებოს და თავისი ადგილი მიუჩინოთ, ჩვენ ავიღოთ ეს სივრცე, მოთხოვოთ პასუხი იმაში, რომ თავდაცვის სამინისტრომ გაასაჯაროს ეს თანხები და ამ თანხების. მაგრამ არაერთხელ ჰქონდათ მათ მცდელობა, რომ ეს თანხები გასაჯაროებულიყო, მაგრამ არ გააკეთებს ამას. ამას რატო არ გააკეთებს? ეს მონოპოლიზებული სივრცეა და იმიტომ არ აკეთებს. აბა კონდეს იმის განსთა, რომ სამოქალაქო საზოგადოება ამაზე პასუხს მოთხოვს. სამოქალაქო აზრი, საზოგადოებრივი აზრი იქნება იმდენად ძლიერი, რომ ნებისმიერ ხელისუფალზე იმოქმედებს, თუ არ მოთხოვდნენ იზოლიას პასუხს. მან რადგანაც იცის, რომ აქ სამოქალაქო აზრს და პოზიციას კი არ აქვს მნიშვნელობა, არამედ მისი დამნიშნავი არ გაბრაზდეს მასზე. ამას აქვს მნიშვნელობა, იმიტომაც აკეთებს მასეთ რამეს. და ჩვენ სამოქალაქო სივრცე მონოპოლიზებულ გარემოში დაუტოვეთ ამ არასამთავრობებს, რომელიც გარკვეულ გარიგებაში შედის ხელისუფლებასთან თუ ოპოზიციასთან, თვითონ კომფორტულად ზნობენ თავს, ამაში საკმაოდ დიდ თანხას იღებენ და შესაბამისად ეს ყველაფერი მიდის ჩვენი ჯიბიდან, რაც არის ქვეყნის პრობლემა. დიდი მადლობა ბატონო მამუკაგიორგაძე, რომ მიყავით საღამოს სტუდიის სტუმარი გახლდათ. სახალხო პარტიის თავმჯდომარე მამუკაგიორგაძე, ჩვენ დაუბრუნდებით საინფორმაციო გამოშვების შემდეგ დაგველოთ.